გლდანის მეოთხე მიკრორაიონის ნომერ 110 100 და 112 კორპუსების მიმდებარედ სკვერის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. თითქმის 1 ჰექტარი რეკრეაციული სივრცე ავტოფარეხების ადგილზე ეწყობა. პროექტის დასრულების შემდეგ გლდანის მოსახლეობას ახალი დასასვენებელი სივრცე ექნება, სადაც საფეხმავლო და ველო ბილიკები, ასევე მოსასვენებელი პავილიონი, ბავშვთა გასართობი და ფიტნეს ზონები მოეწყობა. ტერიტორია სრულად გამწვანდება. მოხდა უსახური ფარეხების დაშლა, რისთვისაც ადგილობრივ მაცხოვრებლებს მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის, მხარდაჭერისთვის, თანადგომისთვის და აი ნახავენ თვითონაც რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი სივრცეების არსებობა, საუბნო სივრცეების არსებობა, რომელიც ყველანაირად კეთილმოწყობილი იქნება. სექტემბერში სამუშაოები უნდა იყოს დასრულებული, პროექტით გათვალისწინებულია ახალი ხე მცენარეები, ველობილიკი, საფეხმავლო სასეირნო ბილიკები, ბავშვებისთვის შესაბამისი ზონა იქნება გამოყოფილი, სადაც ატრაქციონები განთავსდება, განათებული სარწყავი სისტემებით, ყველანაირად მოწესრიგებული. დაახლოებით 2000 კვადრატულ მეტრ ფართობზე მოიხსნა უკანონო შემოღობები, ასევე დემონტაჟი ჩაუტარდა რამოდენიმე ავტოფარეხს. ამ ეტაპზე დასრულებული გვაქვს ბეტონის სამუშაოები, მოწყობილია გარეგანათების ბოძები, სარწყავი სისტემა და ჯამურად ტერიტორია მოიცავს 1 ჰექტარს. პროექტის ღირებულება კი დაახლოებით 1,200,000 ლარია.